საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ბატონი ვალერი ჩეჩელაშვილია სტუდიაში. ადამიანი, რომელსაც აქვს რუსეთში, უკრაინაში ელჩობის გამოცდილება, გაცილებით მაღალი თანამდებობის ეკავა, საგარეო პოლიტიკის არსში ძალიან კარგად ერკვევა და პირველივე კითხვა, რომელიც მინდა დაგისვათ, რა ხდება რეგიონალურ კონტექსში. თავისთავად დადასტურდება, შედგება თუ არა უახლოეს მომავალში ეს ვიზიტები, ეს მეორე თემა, მაგრამ ის, რომ დიპლომატიურ წრეებში და პოლიტიკურ წრეებში სერიოზული განხილვის თემა იყო და აშკარად ითელება წინაპირობები იმისთვის, რომ უკრაინა, აზერბაიჯანი, სომხეთი და სად არის საქართველო, საერთოდ არც კი ხსენებულა ალბათობა და შესაძლებლობა იმისა, რომ ზელენსკი, რომლის ქვეყნის მიმართაც სოლიდარობა, თუ კი რომელიმე ქვეყანაში ხალხში არის მაღალი და უმაღლესი, შეიძლება ითქვას ეს საქართველოა, შეიძლება ისე ჩამოვიდეს კავკასიაში, რომ საქართველოს თბილისში ფეხი არ დადგას. Საღამოშედობისა, ბატონო გიორგი, პირველ რიგში უნდა ალბათ აღნიშნოთ ის, რომ უკრაინა აგრძელებს ძალიან აქტიურ საგარეო პოლიტიკურ საქმიანობას. Და გასაგებია, რომ ვიდრე დღემდე მთავარი ასპარეზი უკრაინის იყო ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ ჩვენ ვხედავთ უკვე, რომ ასპარეზს აფართოებს ზელენსკი. ეს არის ძალიან კარგი ნიშანი, ვინაიდან ეს იმის ირიბი ნიშანია, რომ ის უფრო მყარად გრძნობს თავს უკრაინაში და მეტი რესურსი უჩდება იმისთვის, რომ გადაწვდეს უკვე იმ რეგიონებს, სადაც მუშაობის ვიდრე დღემდე ფუფუნება მას არ ჰქონდა. Ну, მაგალითად, ის ჩავიდა საუდის არაბეთში და ის ვიზიტი, რომელსაც თქვენ ბრძანეთ, ეს სამხრეთ კავკასიის რეგიონალური ვიზიტი, ან შეიძლება ითქვას ნახევრად რეგიონალური, იმიტომ რომ სრულფასოვანი რეგიონალური ვიზიტი უნდა მოიცავდეს სამივე ქვეყანას. ხო, ამისთვისაც ზელენსკი მეტყობა მოიცალა და ჩემი ინფორმაციით ეს პრაქტიკულად გადაწყდა მიუნხენის კონფერენციის მიმდინარეობისას, როდესაც იგი შეხვდა ნიკოლ პაშინიანს და ილჰამ ალიევს. Და ამ ორ ქვეყანაში მისი ჩასვლა პრაქტიკულად მაშინ დადასტურდა, გადაწყდა და მაშინ ჩვენ ვიცით, რომ ის შეხვდა ასევე ქალბატონ სალმე ზურაბიშვილსაც დერეფანში. ის ოფიციალური და წინასწარ დაგეგმილი შეხვედრა არ ყოფილა, მაგრამ ვარაუდობ, რომ პრეზიდენტს მან არაფერი არ უთხრა, ვინაიდან ქალბატონ სალომეს ამაზე არანაირი მინიშნება არ გაუკეთებია. არც ჰქონდა სალომე ზურაბიშვილს უფლება მოსილება, შეიძლება, მაგრამ როგორც პრეზიდენტ სტატუსით შეეძლო მოეწვია მაინც, შეიძლება. როგორც მოეწვია, რა თქმა უნდა, ფაშინიანის რეალური ძალაუფლების და კონსტიტუციური უფლებამოსილების შინაარს და მდგომარეობა ცხადია განსხვავდება პრეზიდენტ ზურაბიშვილის მდგომარეობის. Да, ეხლა კი ჩვენ შეგვიძლია პრინციპში ვთქვათ, რომ ესე იგი ამ სირცულს აგვაცილა ერთ-ერთ მამორიდან ჩვენმა მეზობელმა, რომელმაც თხოვნით მიმართა ბატონ ზელენსკის, რომ რაღაც განსაკუთრებული რაღაც მიზნების და გამო ეს ვიზიტი გადადებულიყო, მაგრამ ეს ვიზიტი აუცილებლად განხორციელდება. ამის დრო აუცილებლად მოვა, შეიძლება ეს არ იყოს ძალიან შორეული პერსპექტივა. ამიტომ ფიქრობ ჩვენ, ნუ ეხლა იმისთვის თუ საერთოდ არ გვინდა რომ ამოვარდეთ ამ რეგიონალური კალაპოტიდან, ეს ერთი, და მეორე, თუ არ გვინდა რომ კიდევ უფრო მეტად დაკნინდეს ჩვენი ავტორიტეტი და რეპუტაცია ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორების თვალში, რაც არის ევროკავშირი, ნატო და ამერიკის შეერთებული შტატები, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერანაირად ვერ დაუშვებთ რომ ზელენსკი ჩამოვიდეს სამხრეთ კავკასიაში, ისე რომ საქართველოს ეს ძალიან გულდასაწყვეტი იქნება, ძალიან უცნაური სიტუაცია რა მხრივ, რომ ეს ქვეყანა, რომელმაც დროებით თავი შეიკავა, არის აზერბაიჯანი, მაგრამ სომხეთი, რომელიც პრინციპში წესით უფრო ახლოს უნდა ყოფილიყო რუსეთთან და არის ხო მისაგარეო პოლიტიკურ ხასთან და ასე შემდეგ, ამ თვალსაზრისით არათუ საქართველოსთან შედარებით, აზერბაიჯანთან შედარებითაც კი უფრო თამამად და გაბედულად იქცევა, იგივე ამ ვიზიტთან დაკავშირებითაც. ძალიან უცნაური სიტუაცია იმის გათვალისწინებითაც, აქ სიუჟეტშიც იყო სომხეთის პარლამენტის თავმჯდომარის ღია განაცხადი და მინიშნება ევროკავშირის მიმართულებით სომხეთის მიერ გადასადგმელ ნაბიჯებთან დაკავშირებით. და ეს ერთის მხრივ ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი დინამიკა არის, რომ მხოლოდ საქართველო არ წარმოადგენდეს, ასე ვთქვათ, ინტერესის ფოკუს დასავლეთისთვის რეგიონში პოზიციების გასამტკიცებლად. ფაქტია, რუსეთი უპირველეს ყოვლისა ამ შემთხვევაში თავის სამხედრო და დიპლომატიურ ინიციატივას რეგიონში კარგავს და რაც არ უნდა უცნაური იყოს, ამ თვალსაზრისით ყველაზე უფრო მყარა თავს დღესდღეობით საქართველოსში გრძნობს, ხო? რუსული რბილი ძალა აქტიურად მუშაობს, დღეს ნახეთ კადრები რაღაც სოჩის, ასე ვთქვათ, დიდ ოლიმპიადაზე
წაყვანილი ქართველი ახალგაზრდების ჯგუფის, ხო, სრულიად წარმოუდგენელი მიზნითა და მისი და ასე შემდეგ. ეს თემა განხილვისაგან იქნება ალბათ ამ დღეებში კიდევ უფრო დეტალური, მაგრამ პუტინის გამოსვლას მინდა მეუბრუნდე. რამდენადაც მარტო რეგიონალურ დონეზე არ მიმდინარეობს ეს დაპირისპირებები, ხო, შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე მსოფლიო მასშტაბით დაპირისპირება იძენს უფრო სერიოზულ ხასიათს. პუტინმა თქვა, რომ ახსენა კვლავ ატომური საფრთხე, ატომური მუქარა, შეიძლება ასე ითქვას, და თითქოს ძალიან მყარად გრძნობ თავს ამის დემონსტრირება იყო ეს გამოსვლას. მაგრამ ამავე გამოსვლაში თქვა ერთი ფრაზა, რომელიც ჩვენ სიუჟეტში ჰქონდა, რომელიც საფუძველშივე აცლის საბაბს რაიმე ტიპის უპირატესობის მოლოდინის დასავლეთთან მიმართებაში. მან თქვა, რომ დასავლეთს არ გაუვა, რომ ჩვენ შეგვიყვანოს იგივე ხაფანგში, როგორც ეს იყო ცივი ომის ბოლო ფაზაში, როდესაც შეიარაღების შეჯიბრი დაიწყო და საბჭოთა კავშირის რესურსების არარსებობის გამო შეექმნა პრობლემები, ჩამოიშალა ეკონომიკა და ამას მოყვა პოლიტიკური სისტემისა და რეჟიმის ნგრევაზე, ფაქტობრივად საბჭოთა კავშირის ნგრევაზე. ანუ პუტინმა იცის სინამდვილეში, რომ არანაირ სერიოზული დასაყრდენი მის ამ ამბიციებს გრძელვადიან პერიოდში არ აქვს. ანუ თან უნდა, რომ დასავლეთს ეყელყელაოს და სამეზობლოში კიდე სახელმწიფოები და ხალხები დაჩაგროს, თან ისე, რომ დასავლეთთან რეალურ კონკურენციაში არ შევიდეს. ხო, ვიდრე მაგაზე დავიწყებდით პასუხს, მინდა ვთქვა, რომ მე არ მითქვია, რომ აზერბაიჯანმა თქვა უარი ამ დაქორწინებაში. ეს მე არ მითქვია. ჩემი ინფორმაცია. ეს ინტრიგა დავტოვა, დიახ, რომელმა და ვითქვა, მაგრამ საქმე ის არის, რომ ეს ვიდრე აუცილებლად განხორციელებდა, მთავრობა მამაზე უნდა იფიქროს, რა თქმა უნდა. იმ მიზნების გამო, რაც მოგახსენეთ. ეხლა რაც შეეხება ბუდიზმს, მე აბსოლუტურად გეთანხმები, რომ ეს არის, ნუ, როგორ იცი, აი ფრეიდის მიხედვით აღიარება რა, იმ ვითარების, რომელშიც واردება ეხლა რუსეთის ფედერაცია, იმიტომ რომ ძალიან დრამატულად დავარდა მისი შემოსავლები. პრაქტიკულად გაზის გაყიდვიდან არანაირი შემოსავალი აღარ აქვს, ნავთობის გაყიდვიდან ძალიან სერიოზული ვარდა შემოსავლების, საერთოდ შარშან ეს იყო 1/13-ით ვარდნა. ზოგადად ასე ვთქვათ, ასე ფასდება ეს და წელს იანვარში კიდე 10%-ით მოხდა ამ შემოსავლების ვარდნა. ამის ფონზე, ესე იგი 40%-იანი ბიუჯეტი, 40%-ით შედგება სამხედრო ბიუჯეტიდან, შესაბამისად სამოქალაქო დარგები საერთოდ არის მიტოვებული დაფინანსების გარეშე. საკვანძო, ასე ვთქვათ, განაკვეთი ცენტრალური ბანკის 16%-ია და კიდევ უფრო აბაღლდება, მე ვფიქრობ, არჩევნების შემდეგ. ამიტომ ძალიან მძიმეა დაფინანსების მიღება. შესაბამისად ეკონომიკურად ძალიან რთულ ვითარებაშია ისედაც. ნუ აქ თავარია, რომ უკრაინას მხარდაჭერა დასავლეთიდან დროულად მიეწოდოს, ასე თქვა, და დასავლეთი დაალაგდეს. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ამის ფონზე ახლა ის, აი, ზოგადად რო შევაფასოთ, რა იყო პრინციპში, არაფერი ახალი პუტინს არ უთქვია. უბრალოდ რამოდენიმეჯერ გამახვილა ყურადღება, ალბათ ძალიან გულზე მოხდა მაკრონის განცხადება იმის დაობაზე, რომ შეიძლება ნატოს ჯარები იყვნენ განლაგებული უკრაინაში. განცხადება, რომელიც თავად მაკრონმა მეორე დღეს სპეციალურად დააზუსტა მისმა თავდაცვის მინისტრმაც და საგარეო საქმეთა. ხო, სხვადასხვა ვარიანტები დაადასტურა ეს უფრო სწორი სიტყვა. დაადასტურა და სხვა რაღაც სხვადასხვა ვარიანტები იყო შემოთავაზებული. მაგალითად, შეიძლება კონტინგენტი განლაგდეს უკრაინა ბელორუსის საზღვარზე. ხო, და საცნელი მისი და ასე შემდეგ. საცნელი მისი და ასე შემდეგ. მე ამას მოაყოლეს ექსპერტებმა, რომ რაღაც სპეცდანიშნულების, ასე ვთქვათ, დანაყოფები უკვე უკრაინაში არიან. მაგრამ ზოგადად რო შევაფასოთ ახლა რა იყო ეს პუტინის გზავნილებში, ესე იგი, იმდენი დაპირებები გასცა მან, ექსპერტებმა დაითვალეს, და ეს არის 15 წლიური რუსეთის ფედერაციის ბიუჯეტის ტოლი განცხადებები. ანუ რეალურად, ესე იგი, აბსოლუტურად მოკლებულია, ანუ რეალობასთან კავშირს ეს, და ჩანს ძალიან კარგად, რომ აი რუსეთი უახლოვდება თავის შესაძლებლობების ზღვარს. ეს იმაშიც გამოიხატება, მათ შორის, რომ პრაქტიკულად თქვენ ქვეყანაში სანქტ-პეტერბურგიდან დაწყებული და ნოვოსიბირსკით დამთავრებული, სულ გამოდის წყობრიდან ინფრასტრუქტურა ქალაქების და ხალხი უბრალოდ ქუჩაში, ასე ვთქვათ, ინვალიდდება, იმტრევა და ამას ვერაფერს ვერ უშვებიან, იმიტომ რომ უბრალოდ თანხები არ არის და ბიუჯი რაც არის, იმასაც ნახევარზმეც იპარავენ. ამიტომ ეხლა არის აი ეს ფოკუსის დროა ეხლა.
ai eclaris is dro, rodesats, Ucraina sunt ahmuecinos, is tahmareba, romli ședega dacis, gadam prom scherhemalsi, gadam prom scherhemalsi ruseț, ruseț is samhedru mancanas, dar și ce înșe izlebarom, mi-i vot da ahlobit, smis bolumde, absolut rad, ganshoebuli, vitareba, Ucraina ruseț is pronze.